გაგაცნობთ, ამ წუთებში ქუთაისში საკანონმდებლო ორგანოსთან აქცია მიმდინარეობს. მოქალაქეების საკანონმდებლო ორგანოსთან სპონტანურად შეიკრიბნენ აქცია. მას შემდეგ დაიგეგმა, რაც მათ ერთი წლის ბავშვის შიმშილით გარდაცვალების შესახებ გაიგეს. აქციის მონაწილეები დაუშვებლად მიიჩნევენ ადამიანების შიმშილით დაღუპვას. ისინი ასევე მოითხოვენ, რომ სოციალურად დაუცველ ოჯახებს მეტი ყურადღება მიექცეთ, რადგან მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს. Ჩენს ზოგადად სიხარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ადამიანების მიმართ. თვითონ ის ფაქტი, რომ აი ამ ხნის განმავლობაში არ მოხერხდა ნორმალური შემწეობის ისეთი პროგრამის განხორციელება, რომელიც აი რეალურად ასახავდა სიტუაციას და იმ გაჭირვებულ ოჯახებს შემწეობით დაეხმარებოდა, ეს ფაქტიურად არ არსებობს. რაც შეეხება მცირეწლოვანი ბავშვის დაღუპვას, შემთხვევა ბათუმში მოხდა. მედიკოსებმა ერთი წლის პატარას გადარჩენა ვერ შეძლეს. ბავშვი ხელოვნურ სუნთქვაზე იყო გადაყვანილი, მას მკურნალობის კურსის ჩაუტარდა, თუმცა უშედეგოდ. მედიკოსების ინფორმაციით, გამოკვლევების შედეგად პაციენტს პნევმონია დაუდგინა. მცირეწლოვანი ბავშვი ბათუმის ბავშვთა საავადმყოფოში 21 მარტს შოკურ მდგომარეობაში გადაიყვანეს. შოკური მდგომარეობა კი შიმშილმა გამოიწვია. მიუხედავად უკიდურესი გაჭირვებისა, ხუთ წევრიან ოჯახს სოციალურად დაუცველი სტატუსი არ აქვს. მოვიდა უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში, შემოვიდა შოკურ მდგომარეობაში, დაუდგინდა შემდგომ პნევმონია. გარდა ამისა, გამოხატული იყო მკვეთრი ცილა ენერგეტიკული დეფიციტი, მალნუტრიცია, წონაში მკვეთრი ჩამორჩენა. ბავშვი დაბადებისას იყო 4 კილო და ფაქტიური წონა ერთი წლის ასაკში ამჟამად მისი წონა იყო 4 კილო და 200 გრამი. გამოხატული იყო სუნთქვის წავე უკმარისობა, იმყოფებოდა მართვით სუნთქვაზე. შესაბამისი მკურნალობა უტარდებოდა, მაგრამ მიუხედავად ჩატარებული მკურნალობისა გარდაიცვალა. თუ კი მსგავსი პრობლემა დგას და ოჯახი ვერ უზრუნველყოფს ამას, სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე ამის პასუხისგებლობა. არსებობს უამრავი ბერკეტი. მეორე საკითხი არის, რამდენად კარგად არის ეს ბერკეტები ამუშავებული და რამდენად კარგად ხდება ამის იმპლემენტაცია. მოსაწესრიგებელია სოციალურ აგენტთა ინსტიტუტი, რომელიც მე ვისურვებდი, რომ გაცილებით უკეთესი იყო, იმიტომ რომ სერიოზულად მოიკოჭლებენ ამ აღრიცხვიანობის წარმოებას. გარდა ამისა, თვითონ მეტად მოქნილი უნდა იყოს სოციალური აგენტების მიდგომა ქულების მინიჭების დროს.